სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი რუმინეთში გაემგზავრება. არსიანის ახალგაზრდული ქორეოგრაფიული ჯგუფი მონაწილეობას მიიღებს საქართველო-რუმინეთის მეგობრობისადმი მიძღვნილ გალა-კონცერტში. გალა-კონცერტი სახელწოდებით რიტმები საზღვრებს გარეშე 6 სექტემბერს კონსტანცას სახელმწიფო თეატრის დიდ დარბაზში გაიმართება. შემოქმედებითი საღამო მიზნად ისახავს დამეგობრებულ ქალაქებს ბათუმსა და კონსტანცას შორის კულტურული დიალოგის გამტკიცებას, ეროვნული თვითმყოფადი ფოლკლორის პოპულარიზაციას, ტრადიციული ხელოვნების მდიდარი მემკვიდრეობის გაცნობას. ჩვენთვის დიდი პატივია და პასუხისმგებლობა ამ საგასტროლო მოგზაურობაში მონაწილეობა. ჩვენ მზად ვართ ჩვენი შემოქმედებით ვაჩვენოთ რუმინელ მაყურებელს, რომ რიტმები საზღვრებს გარეშეა. მადლობა მინდა უთხრა საქართველოს საელჩოს რუმინეთში, განსაკუთრებულად ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილს, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა ამ გასტროლების ორგანიზებაში და ეს ყველაფერი რაც მოხდა, ეს არის იმის შედეგი, როდესაც დაიგეგმა ჩემი ვიზიტი რუმინეთში ივნისის თვეში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოტივაცია ახალგაზრდებისთვის და საერთოდ რეგიონისთვის, იმიტომ რომ დაძმობილებულ ქალაქთა კულტურული დიალოგის განვითარება, შემდეგი საფეხურები, შემდეგი მეგობრობის კიდე ახალი ეტაპი, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კულტურული და შემოქმედებითი წინსვლა.